ახლა კი გიამბობთ სოციალურად დაუცველ მარტოხელა დედაზე, რომელსაც სამი მცირეწლოვანი შვილის გამოკვება უჭირს. თეკლე დემურია ნაქირავებს სახლში ცხოვრობს. შემოსავალი თვეში 300 ლარი აქვს, აქედან კი 200 ლარს ქირაში იხდის. 33 წლის ქალის ორი შვილი ეპილეფსიითაა დაავადებული, დედას კი ექიმთან კონსულტაციის თანხაც არ გააჩნია. აი საწოლი მიდან დავარეულია, მართლა რემენებით არის დამაგრებული, ხა ავწევ თუ გინდათ განახებთ. მართლა მეშინია რომ ბავშვები, ახლა მე აქ მიწევს აგერ ბავშვები, პატარა ისინი არწევა ეს ყარყარებს, ეს გაფეჭებულია მეზობელ მამუცა ბავშვის საწოლი და სამი ადამიანი წევართ ფაქტურად მეოთხე პატარა. ღამი მეშინია. საცხოვრებლად გაუსაძლის პირობებს თეკლე დემურია სამშვილთან ერთად წლებია მარტო ებრძვის. მის საკუთრებას არც ეს სახლი წარმოადგენს. ქირის გადახდას მხოლოდ ისეთი საცხოვრებლისთვის ახერხებს, რომელსაც არც სველი წერტილი აქვს და არც საცხოვრებლად ასაიმედო. ხელით ვრეცხავ. მაცივარი არ მაქვს, ჩახედეთ, ნახეთ თუ მაქვს მაცივარი და საწოლზე ზედმეტია საუბარი, ბავშვები ნახეთ, რაზე მიწევს. რემენითაა დამაგრებული, ისიც ვითხოვე, აქ რო შემოვედით, სახლი არ იყო გაკეთებული და მართალი რო გითხრა 3-4 თვე ისე მაცალა, რომ არაფერი არ იდო, მე რო მიშოვე, დივანი ვიღასაც თხოვე, სამხანაღს მეორეს ესე, მესამეს, ხან ფონდებმა დამეხმარა მომიტანა და ხან ეს მომიტანა, ეს ფონდებმა, ხან სათამაშები, ხა ისინიც მომიტანეს, სამარიტელი იყო მოსული და იმათმაც მომიტანეს, რაღაც ჩაყრილიყო კალათაში ტკბილეულობა და ესენი მომიტანეს. თეკლე სოციალურად დაუცველთა ბაზაში ირიცხება. ოჯახის ყოველთვიური შემოსავალი 300 ლარია. ქირაში 200 ლარს იხდის. დარჩენილ 100 ლარად ორ ქრონიკულ მოავადე შვილს სოულის. თავი ძირითადად მეზობლების დახმარებით გააქვს. ერთადერთი შემოსავალი მაქვს სოციალური 300 ლარი. და 60 ლარი ბავშვის სერჯერადი დახმარება. ამ 60 ლარი თუ ყიდულო პამპერსებს და ამ 300 ლარით 200 ლარს ვიხდი ქირის ფულს. და 100 ლარით რაღაცნაირად გამაქვს დღეები და თან შეშაც არა, მაგრამ გაზი არ არის. და შეშის თაობაზე დავწერე, მაგრამ ჯერჯერობით არაფერი არ არის აბსოლუტურად და ჩავრთე დენის გამათბობელი და მომიწია ძალიან დიდი გადასახადი და უფასოშიც ვერ მოხვდი. და შვილების გეფიცები ახალწელს არ ვიციე, გაიკითხეთ თუ გინდა მეზობლებს, რომ შუქი აღარ მქონდა, სანთლის შუქზე ვიყავ. ბავშვები განათლების გარეშე იზრდებიან, მათ ინტერნეტი არ აქვთ. სწავლას ზედმეტია საუბარი ვერ სწავლობენ, იმიტომ რომ ინტერნეტი მაქვს მეზობლის. აგერ აი ფანჯარასთან აგერ მიდეს, ისე გამოიყვან, ფანჯარასთან ვიჭერ ინტერნეტს, ვერ სწავლობენ ბავშვებიც ფაქტიურად, იმიტომ რომ კომპიუტერი მე არ მაქვს, ტელეფონი მაქვს ერთი. ვერ სარგებლობენ ორივე ერთად. მარტოხელა დედის საზრუნავია ცივამინდებთან გამკლავებაც. შეშის გარეშე დღე ხშირად სრულდება. აღმოჩნდა, რომ თეკლეს არ აქვს ინფორმაცია, რომ მისი მიღება წერილის საფუძველზე ბათუმის მერიისგან შეუძლია.